აი ამ დანაში სულ რაღაც 15 დოლარი გადავიხადე. მოკლედ გუშინ საღამოს ამერიკიდან ჩამომივიდა საახალწლო ფასდაკლებებზე შეძენილი რამდენიმე დანა და ნელ-ნელა გაგაცნობთ ყველას და პირველი არის აი ეს უცნაური ნივთი, რომელიც არის აი სკალპელსა და დანას შორის რაღაცა შუალედური ჰიბრიდი. მაგრამ ყველაფრის და ამის მიუხედავად ძალიან საინტერესო ტიპია როგორც ნივთი. პირველი რომ სატარებლად მოყვება აი ესეთი პატარა ქარქაში, რომელიც შეგიძლია გულზე დაკიდებული ატარო, თუმცაღა დამაგრებებით შეგიძლია გადაიტანო ქამარზე ან ჯიბეზე. მოკლედ, ეს არის CRKT Tasty მოდელს ეგრე ქვია, დამზადებულია კლასიკური 420 ფოლადით, სრული სიგრძე აქვს 14.8 სანტიმეტრი, პირის სიგრძე არის 6 სანტიმეტრი, სისქე კი არის 3 მილიმეტრი, რომელიც ამ ზომის დანისთვის სრულიად საკმარისია. საჭრელად უმშვენიერესი და უბასრესი ტიპია. შეუძლია გაჭრას ძალიან უპრობლემოდ პარაკორდი, თოკი და ასე შემდეგ. აი პატარა ღვედიც შეგვიძლია გავტესტოთ ჭრაზე და სრულიად უპრობლემოდ ჭრის, აი ორმაგიც ვცადოთ. ესე გადაჭრა. გათლაც ძალიან მარტივად შეუძლია რო რამე. და გაჭირვებისას შეიძლება რაღაცა პატარა ტოტიც მოაჩეხინო. ეს იყო და ეს. ეს არის CRKT Tasty. მადლობა.